პროფესიონალი სტილისტის მთავარი არჩევანია თმის სწორი მოვლა და ეს ყველაფერი იწყება სწორედ შერჩეული პროდუქტებით. როგორც პროფესიონალი სტილისტისთვის, ჩემთვის მნიშვნელოვანია პროდუქტი არ იყოს მხოლოდ ეფექტური, არამედ უსაფრთხოც. დღეს პროცედურაში ვიყენებ Junk Fever-ის თმის საღებავებს, რომელიც გამდიდრებულია ანტიოქსიდანტებით, პალმის ზეთით, A, E, D, K ვიტამინებით. სწორედ ეს კომპონენტები უზრუნველყოფს მბზინვარებას, ელასტიურობას და მდგრად ფერს. რატომ ვირჩევ Junk Fever-ის ბრენდს და რატომ ვარ ბრენდის ამბასადორი? სალონში უამრავი პროდუქტი მაქვს გამოცდილი, თუმცა ყველა ვერ ინარჩუნებს სტაბილურ ხარისხს. Junk Fever-ის პროდუქტები კი მუდმივად მაძლევს პროგნოზირებად და მაღალი ხარისხის შედეგს. ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელმა სალონში მიღებული ეფექტი სახლში შეინარჩუნოს და ეს ყველაფერი სწორედ ამას უზრუნველყოფს. ხშირად მეკითხებიან, როგორ დავატენიანოთ თმა ყველა სეზონზე. შრალი და დაზიანებული თმის მთავარი მიზეზი არასწორი მოვლა. სწორედ ამიტომ გირჩევთ კომპლექსურ მიდგომას. ნოურიშის ხაზი ღრმად დატენიანებისთვის. Shine სერუმი მბზინვარებისა და ელასტიურობისთვის. არგან ოაზისის ზეთი თმის აღდგენისა და რეგენერაციისთვის. თერმოდამცავი სპრეი ყოველდღიური დაცვისთვის. ეს პროდუქტები ღრმად ატენიანებს თმას და იცავს მას გამოშრობისა და დაზიანებისგან. რა უნდა გავითვალისწინოთ სახლის პირობებში? ერთ-ერთი ყველაზე ხშირი შეცდომაა თერმოდამცავის გარეშე თმის გაშრობა. მაღალი ტემპერატურა აზიანებს თმის სტრუქტურას. თერმოდამცავი ქმნის დამცავ ბარიერს, ამცირებს სიცხის ზემოქმედებას და ეხმარება თმას შეინარჩუნოს ელასტიურობა და ბზინვარება. ამიტომ გირჩევთ თერმოდამცავი გამოიყენოთ ოთხივე სეზონზე. ეს არის ჯანსაღი თმის ერთ-ერთი მთავარი საიდუმლო.